გამარჯობა. გამარჯობა. მე ლევანი ვარ და მგონია რომ სამყარო იმაზე მრავალფეროვანია, ვიდრე თითოეულ ჩვენგანს გონია. მე იაკობრეგოძე ვარ და გირჩევთ რომ რაც გინდათ ყველაფერი გააკეთოთ იმ წამში როცა მოგინდებათ. დიქი და ეხლა გააკეთე ის რაც გინდა. ეხლა თუ თქვენს ხედავთ და ამ ვიდეოს უყურებთ, ამ ვიდეოს დამთავრების შემდეგ აუცილებლად უნდა ადგეთ და გახვიდეთ გარეთ ისეთი რაღაც გააკეთოთ, რაც არც კი წარმოიდგინეთ რომ შეგეძლოთ. გასაგებია რომ სოფლიოში პანდემია არის და ყველა ადამიანი ისევე როგორც ჩვენ ვიყავით დეპრესიაში, ჩაკეტილები და ვერაფერს პროდუქტიულს ვერ გვქნიდით. მაგრამ ერთ დღესაც უბრალოდ გადავწყვიტეთ, რომ ყველაფერს დასასრული აქვს და ჩვენვე უნდა დავასრულოთ ის, რაც ჩვენ ვერ გვაძლიერებს. სია ატარა დეტალი შექმნა ისტორიაში. გულისხმობ რაიმე მემორი დააგროვო. შეიძლება ისეთი შვება მოგგვაროთ, რომ ვერც კი წარმოიდგენთ. ჩვენ დღეს ვაპირებთ, რომ რაღაც კრეატიული შეგვექმნა, რაღაც ისეთი გავაკეთებინა, რასაც არ ვაკეთებდით და სიამოვნება მიგვიღო ამ ყველაფრით. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გავსულიყავით გარეთ და უბრალოდ ის გავაკეთებინა, რაც გსიამოვნებს. ადრე ვიღებდით ხოლმე ხშირად, ძალიან ხშირად ვიღებდით ვაფშე, მაგრამ პანდემიამ როჩე გაგვანადგურა, მაგრამ განადგურება არ ქვია. ჩვენ აღოს დექით, ჩვენ ფენიქსები ვართ. მიაღწევ მიზანს, მხოლოდ მხოლოდ ისაა საჭირო, რომ იმოქმედო. უმოქმედობით ვერანაირ მიზანს ვერ მიაღწევთ. ამ ვიდეოთი ჩვენი მიზანი არის, რომ უფრო და უფრო მეტი გაგაკეთებინოთ თქვენ. ამიტომ ამ ვიდეოს ყურების შემდეგ ძალიან გვინდა, რომ ადგეთ, გახვიდეთ გარეთ და აკეთოთ ის, რაც გსიამოვნებთ. ის რაც ჩვენ დღეს გადავიღეთ, ეგ მოვიფიქრეთ, ანუ უცებ, აი უცებ გადავწყვიტეთ, რომ დღეს უნდა გავაკეთოთ რაღაცა პროდუქტიული და გავედით ლისი, ავედით, ძალიან ხარი იყო და დრონი ძლივს ავაფრინე, მაგრამ მაინც ავაფრინე და რაღაცები მაინც გადავიღე და საერთოდ ჩიპი დამჭა. სამწუხაროდ ჩიპი დამჭა დრონის. მაგრამ არა უშავს, ეხა ჩავდივართ, ავიღეთ ჩიპი. მაგრამ მაინც არ დავნებდით, ჩამოვედით, ავიღეთ ჩიპი, ავედით და გადავიღეთ ყველა, ანუ რაც გვინდოდა. Ну, что-то дагуакл да икамде, რაც გინდოდა, მაგრამ აინც ცადეთ და თუ არ ცადე, ხო, შედეგს ვერ გაიგებ. ანუ გაქვს ორი ვარიანტი, სანამ სტი, ხო? ან გამოვა, ან არ გამოვა და როცა სტი გაიგებ მაინც, გამოვა თუ არ გამოვა და თუ არ გამოვა, მეორე ჯერ სტი და უკეთესად გამოვა. და ანუ განავითარეთ. არ შეგაწუხებთ ის კითხვა, არ შეგაწუხებთ ის კითხვა, რომ გამეკეთებინა. თუ არ სტი არ იცი რა მოხდება. შეიძლება ძალიან ინანო და შეიძლება პირიქით არც ინანო, მაგრამ უნდა სადო რომ გაარკვიოს ყველაფერი და არის მოდეს კითხვა რომ მეცადა. რაც ეხება დღევანდელ ვიდეოს, მინდა დავაანონსო, რომ მე დავბრუნდი YouTube-ზე, უფრო და უფრო საინტერესო და განსხვავებულ კონტენტს შემოგთავაზებ და ამ ინსპირებას ვდებ. იაკობიც მე დავიბრუნდება ინსპირებას, იმიტომ რომ მე და ლევანი ერთად შევქმნით ამ კონტენტს და ჯერ დაიდება ლევანის არხზე და მე როცა დავბრუნდები, მეც შემოგთავაზებ ძალიან მაგარ კონტენტს. აშა, ასე დროა, დაგემშვიდობოთ. ადლობა ყურებისთვის. იმედია ჩვენს რჩევას გაითვალისწინებთ, რასაც მიეძღვნა ეს ვიდეო და გახვალთ გარეთ გააკეთებთ იმას,
რასაც თავისუფლება ქვია. ანუ ჩვენ წავედით ეხლა და თქვენს წადით გადით გარეთ და გადაიღეთ რაც გინდათ. თან გადაიღეთ ან უბრალოდ უყურეთ მაინც რეალურ სამყაროს. არ იყოთ სახლში ერთ ოთახში ჩაკეტილი ან რავი სადაც ხართ. კი, როდესაც გადი, გაიარე, გამოიარე, თუ გაჩერდი და იყავი ერთ ადგილას, ვერ წახვალ წინ. ანუ ცხოვრებისეულათაც ვერ წახვალ წინ და ნუ პირდაპირ მშვენიერობითაც ვერ წახვალ წინ თუ იჯექი. რა ინდა ხატოვა ძნური გამონათქვამი იაკობისგან. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და დაელოდეთ ძალიან ძალიან საინტერესო ვიდეოებს. არხი უნდა გამოიწეროთ იმისთვის, რომ მოტივაცია მოგცეთ ჩვენ და ჩვენ მერე თქვენ მოგცეთ მოტივაცია. ძალიან ბევრი ვიდეოთ, აი ნენ ბევრი ვიდეოს დავდებთ, რომ რა ყოველკვირა და რასაც თავარია ვიდეო და იქნება ძალიან მაგალი ხარისხი, რაც YouTube-ზე ზოგადად ფასობს. გამოყვებით Instagram-ზე, თვალი გვადევნეთ და ჩვენ გპირდებით, რომ ამაზე ბევრად მაგარ რაღაცებს ვიზამთ. Да ту ეხლავე ადგებით, ოღონდ სანამ ადგებით და წახვალთ გარეთ და გააკეთებთ იმას რაც გინდათ და უბრალოდ წინ წახვალთ, მაგრამ დააკომენტარეთ რას ფიქრობთ ამ ვიდეოზე და დააკომენტარეთ აი მართლა გახვედით თუ არა და შეასრულეთ ეს რა მიზანის ჩვენ გვაქვს. რომ მოხვალთ, დაგვიწერეთ კომენტარებში თუ რა გააკეთეთ იმისთვის, რომ ყოფილიყავით ბედნიერები. ეხლა კი ჯობია ჩვენს წავედით. წავედით და ალბათ ვერ ისიც კარგად წარმატებები. Adios.